ქვენო ყურებთ მე 9:09 საათზე ნათი ალაზაშვილთან ერთად რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. დიმიტრი შაშკინის მოულოდნელი გადაწყვეტილება და პროტესტი განათლების სამინისტროში. მაია მიმინოშვილის გათავისუფლების შემდეგ განცხადებებს მისი თანამშრომლები წერენ. ვადასტურებ, რომ ჩემი შვილი ნამდვილად იყო გუშინ აქციაზე. არც მომავალში გავაკეთებ იმას, რომ ჩემ საკუთარ შვილს აუგრძალო და უშვათ ქონდეს საკუთარი სიმპათიები, ანტიპათიები. ვტოვებ თანამდებობას, რომელიც მე მიკავია ამ ცენტრში. ანალოგიურ გადაწყვეტილება მიიღო ცენტრის ყველა თანამშრომელ. აზერბაიჯანელი მეცნიერის შემოთავაზება განჯის კარი უდაბნოს მონასტრის სანაცვლოდ. სანაცვლოდ საქართველომ აზერბაიჯანის შუა საუკუნეების განჯის ციხესიმაგრის კარი უნდა დაუბრუნოს, რომელიც ქართულმა ჯარმა 1129 წელს სამხედრო ნადავლად წამოიღო. რა შუაში ეს საერთოდ ერთმანეთთან არაფერი შუაში? საკითხი ესე არ უნდა იდგეს საერთოდ. შეერთებული შტატების ელჩი მედიის ხელმისაწვდომობას ითხოვს, რატომ არ იზიარებს საქართველოს ხელისუფლება ჯონ ბასის რეკომენდაციას. მაუწყებელთა ქსელებს მოეთხოვებათ არა მხოლოდ ისეთი არხების ჩართვა ქსელში, რომლებიც მათთვის სარგებლის მომტანები არიან და მათ ინდივიდუალურ პოლიტიკურ ორიენტაციას იზიარებენ. პროტესტი განათლების სამინისტროში გამოცდების წინ ეროვნული გამოცდების ცენტრის თანამშრომელთა უმეტესობა სამსახურს ტოვებს. მიზეზი დიმიტრი შაშკინის მიერ მაია მიმინოშვილის პოსტიდან გათავისუფლება გახდა. პოლიტიკური დევნა თუ განსხვავებული პოზიციები რეფორმის საკითხებში მიმინოშვილის შვილი გუშინ ქართული ოცნების აქციაზე იმყოფებოდა. თუ ეს არის ჩემი თანამდებობიდან დათხოვის მიზეზი, მაშინ ეს სრული კატასტროფა აცხადებს მიმინოშვილი. გამოცდების ცენტრი შესაძლოა 150-ვე თანამშრომელმა დატოვოს. მალხაზ ჩკადუა მუშაობს დღეს ამ თემაზე. მალხაზ, შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ ეს არის პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების მაგალითი. ნათია, ჩვენ თხოვეთ კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით. მაია მიმინოშვილს მას არ დაუმალავს, რომ მისი ვაჟი ნამდვილად იმყოფებოდა გუშინ ქართული ოცნების მხარდამჭერების აქციაზე, თუმცა ამბობს, რომ ეს არ შეიძლებოდა გამხდარიყო მიზეზი მისი თანამდებობიდან გათავისუფლებისა. ის ასევე აღნიშნავს, რომ გაუგებარია მინისტრის მოტივაცია, თუ რატომ დაითხოვა ის თანამდებობიდან, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში მაია მიმინოშვილი იკავებდა. მაია მიმინოშვილი ასევე აღნიშნავს, რომ ის, ვთქვათ, გარკვეულწილად სამუშაო, რაც მან ჩაატარა ამ ხნის განმავლობაში, ამ სამუშაოს შედეგად საქართველომ მიიღო ერთი არის ეროვნული გამოცდები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ სამაგალითო გახდა არამარტო პოსტსაბჭოთა, არამედ ევროპის მასშტაბით. მისი თანამშრომლების მსგავსად, მაია მიმინოშვილი მისი თანამშრომლების მსგავსად გაკვირებულია დიმიტრი შაშკინის გადაწყვეტილებით, ბრძანებით, რომელსაც დღეს მოაწერა ხელი დიმიტრი შაშკინმა. ამ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა დიმიტრი შაშკინისა და განათლების სამინისტროს განათლების ეროვნული ცენტრის თანამშრომელთა შეხვედრა. მისგან გამოსულმა თანამშრომლებმა ჩვენთან საუბრისას აღნიშნეს, რომ ვერა და ვერ მიხვდნენ, თუ რა მოტივაცია ჰქონდა დიმიტრი შაშკინს მაია მიმინოშვილის გასათავისუფლებლად. ისინი აღნიშნავენ, რომ დიმიტრი შაშკინმა თქვა სამი გამოსთა რაც ეხებოდა როგორც სამაგისტრო, ასევე ერთიან და პედაგოგების გამოსთას. აღმოჩნდა, რომ დიმიტრი შაშკინი ამ გამოცდების ჩატარების მიმდინარეობით იყო უკმაყოფილო და მაია მიმინოშვილის გათავისუფლების მოტივაცია სწორედ ეს იყო. კითხვაზე, რომელიც ჩვენ დაუსვით დიმიტრი შაშკინს, არის თუ არა გარკვეულწილად განპირობებული მისი გადაწყვეტილება პოლიტიკური მოტივით, შაშკინმა ასეთი პასუხი გაქცა. არსებობს მისაზრება, რომ პოლიტიკური სარჩული ჰქონდა მის გათავისუფლებას. რამდენად მართალია ეს ინფორმაცია? მარაზმს თავი დაანებდა დიდი მარაზმი. ბატონ დიმიტრი, შეიძლება განგვიმარტოთ ბრძანების საფუძველი? მარაზმს თავი. დიმიტრი შაშკინი განათლების სამინისტროს ეროვნულ ცენტრში არ მოსულა მარტო, ის გახლავთ მოადგილეებთან და ასევე განათლების პროფესიული ცენტრის ხელმძღვანელთან ერთად, ასევე პიარ სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად. ისინი შეხვედრამდე თათფირობდნენ, თუ ალბათ სავარაუდოდ იმ საკითხებზე, რაც უნდა განეხილათ ეროვნული ცენტრის თანამშრომლებთან ერთად, რის შემდეგაც ისინი მეექვსე სართულიდან მეხუთეზე ჩამოვიდნენ და უკვე შემდგომ გაიმართა დაახლოებით 45 წუთიანი შეხვედრა. ვიდრე დიმიტრი შაშკინი მოვიდოდა განათლების ეროვნულ ცენტრში, ცენტრის თანამშრომლებმა გაავრცელეს ღია წერილი მიმართვა, რომლის ადრესატი გახლავთ საქართველოს პრეზიდენტი. ამ მიმართვაში აღნიშნული არის, რომ დიმიტრი შაშკინის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ მისი და განათლების სამინისტროს და მაია მიმინოშვილის პოზიციები არ თანხვდება ერთმანეთს, ეს განცხადება მათ მიიღეს როგორც პირადი, ასე ვთქვათ, პირადი მოტივაცია. მე წაგიკითხავთ ამონარიც ამ განცხადებიდან. მაია მიმინოშვილის პოზიცია აბსოლუტურად თანხვდება ცენტრის თანამშრომელთა ხედვას, რაც ნიშნავს, რომ ცენტრის
ხელმძღვანელის მიმართ მიღებული გადაწყვეტილება ეხება ცენტრის ყველა თანამშრომელს და ზოგადად ცენტრის საქმიანობას. სწორედ ამიტომაც მათ გადაწყვიტეს, რომ გაეწერათ განცხადება თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ. მე ზუსტად ვერ დაგიკონკრეტებ, თუ რამდენმა ადამიანმა დაწერა უკვე მსგავსი განცხადება, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ცენტრის აბსოლუტურად ყველა თანამშრომელმა, რომელიც არ არის რეგიონებში გასული საატესტაციო გამოცდების მონიტორინგის მიზნით და რომლებიც იმყოფებიან თბილისში, მათ ყველა მოაწერეს ღია წერილს ხელი, ეს ღია წერილი, როგორც უკვე გითხარით, ადრესირებული არის საქართველოს პრეზიდენტის მიმართ. ბოლო აბზაცია მიმართვაში ბატონო პრეზიდენტო, დაბეჯითებით ვაცხადებთ, რომ ბატონი დიმიტრი შაშკინის ზემოაღნიშნული გადაწყვეტილება რეალური საფრთხის ქვეშ აყენებს როგორც ერთიანი ეროვნული გამოცდის, ისე მასწავლებელთა სასერტიფიკაციო და საერთო სამაგისტრო გამოცდების ჩატარებას. მაია მიმინოშვილს თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება განათლების მინისტრმა პირადად აცნობა. გამოცდების ეროვნული ცენტრის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი ამბობს, რომ დიმიტრი შაშკინს მისთვის გადაწყვეტილების მიზეზი არ განუმარტავს. განათლების სამინისტრო ამ საკითხზე მხოლოდ მოკლე განცხადებით შემოიფარგლა. სამწუხაროდ რეფორმების განხორციელების პროცესში შეიქმნა პრინციპული შეუთავსებლობა განათლების სამინისტროს პოლიტიკასა და მაია მიმინოშვილის პირად პოზიციას შორის. მაია მიმინოშვილი ბოლო დროს მინისტრთან განხეთქილების მიზეზებს ვერ იხსენებს და ამბობს, რომ სამუშაო პროცესში აზრთა სხვადასხვაობა მუდმივად იყო. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი არ გამორიცხავს, რომ მისი გადაყენების მიზეზი ისიც იყოს, რომ გუშინ მისი ვაჟი ქართული ოცნების აქციაზე იმყოფებოდა. ვადასტურებ, რომ ჩემი შვილი ნამდვილად იყო გუშინ აქციაზე. ჩემი შვილი არის დასრული ადამიანი, ყავს ოჯახი და თავის ცოლთან ერთად ცხოვრობს ცალკე და თავის ცოლთან ერთად იყო წასული აქციაზე. გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის გათავისუფლების პოლიტიკურ მიზეზებს გამორიცხავს პარლამენტის ვიცესპიკერი გიგი წერეთელი, თუმცა სააგენტო პირველთან საუბარში ამბობს, რომ ოპოზიციის აქციაზე მისვლის გამო თანამდებობის პირის გათავისუფლება ლოგიკური იქნებოდა. მაია მიმინოშვილის გათავისუფლების მიზეზებზე საუბარი უჭირთ განათლების ეროვნული ცენტრის თანამშრომლებს. მე მიმაჩნია, რომ ასეთი გადაწყვეტილებები ამდაგვარად არ უნდა წდებოდეს. ყველა პოზიტიურად აფასებდა ჩვენი ცენტრის მოღვაწეობას. ამიტომ ჩვენთვის ეს იყო ძალიან მოულოდნელი გადაწყვეტილება. ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი სიმონ ჯანაშია და თავისუფლების ინსტიტუტის წევრი თია თუთფერიძე ფიქრობენ, რომ მაია მიმინოშვილის გათავისუფლება დიმიტრი შაშკინის პოლიტიკის ლოგიკური გაგრძელებაა. სამინისტროს ბოლო დაახლოებით 3 წლის განმავლობაში პოლიტიკა არის სრული კონტროლის დამყარება სისტემაში. ანუ ეს გამოიხატა როგორც აბსოლუტურად ყველა ცენტრის დირექტორების გათავისუფლებაში, ისე თქვა სკოლის დირექტორების გათავისუფლებაში. პრინციპში მე აქამდეაც მიკვირდა, რომ ის რჩებოდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორებ, აღარავინ აღარ არის განათლების სამინისტროში, არც ერთ ცენტრის დირექტორი აღარ დარჩენილა, ის ადამიანები, ვინც პრინციპში განათლების რეფორმა დაიწყო, არავინ არ არის დღეს სამინისტროში დარჩენილი. განათლების სამინისტროს მაია მიმინოშვილის გარეშე უახლოესი ერთი თვის განმავლობაში სამი გამოცდის ჩატარება მოუწევს. გადახედავს თუ არა პრეზიდენტის მიმართვის შემდეგ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის საკუთარ გადაწყვეტილებას ბრძანებას იმის შესახებ, რომ მაია მიმინოშვილი გაათავისუფლა დაკავებული თანამდებობიდან. ეს ჯერჯერობით გაურკვეველია, ცენტრის თანამშრომლები ამბობენ, რომ წერილს ოფიციალურ სახეს მისცემენ და გადააგზავნიან პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მოსაზრებები, რომლებიც გამოითქვა განათლების გამოცდების ეროვნულ ცენტრში დიმიტრი შაშკინის ცენტრში მოსვლამდე. თუ პირველ შეუთავსებლობაში იგულისხმება ის, რომ 10 წლის განმავლობაში აგურს-აგურზე ვადგამდით მე და ჩემი ორგანიზაციის თანამშრომლები იმისათვის, რომ აი სისტემა მიგვიღო, რა სისტემაც დღეს მუშაობს და რომელიც თითიც საჩვენებელია არა მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით, არამედ საერთაშორისო თვალსაზრისითაც, მაქსიმალურად სამართლიანი და ობიექტური სისტემის შექმნა, თუ ეს არის პიროვნული შეუთავსებლობა, საქმეზე ორიენტირება მხოლოდ, მაშინ კომენტარის გაკეთება ზედმეტია. ბუნებრივია, თუ კი მიუღებელია მისი პოზიცია, რომელსაც მე ვეთანხმები, ალბათ მე არ მაქვს მორალური უფლება დავრჩე აქ და ამიტომ მეც დავწერე განცხადება და მივდივარ სამსახურიდან. თავისთავად ის, რომ 2014 წლიდან სტრატეგიის მიხედვით უნდა გაუქმდეს გამოცდები, თავისთავად ეგ მეტყველებს იმაზე, რომ ცენტრი მაინც და მაინც საჭირო ორგანიზმად არ მიაჩნიათ. ხლა ფორსირება ამ მოვლენის რატომ მოხდა, ამაზე მე დაბეჭდებით ვერაფერს ვერ გეტყვით, თუმცა რაც მოხდა, ეს არის დიდად სამწუხარო და რასაკვირველია, არ გამოადგება საქმეს, საგანმანათლებლო საქმეს ზოგადად საქართველოში.
Ganjis Kari David Garajis sanaslot Azerbaijanuli media Azerbaijanel metsnieris mosazrebebs aqveqnebs. Tu Bako sadao territoriis naslot miigebs gelatshi arsebul Ganjis Kars Azerbaijani udobnos monastris territorias datmobs. Aris tu ara es ofitsialuri Bakos pozitsiats. Rkinis Kari romelis David aghmashanebis vajma Demetrem Ganjis Galavan shekhsna dges gelatshia datsuli Ganjis Kari dges sakartvelos sapatriarkhos sakutreba. Bakos sakhamtsipo universitetis docent Unis Nasiblistan intervyus Azerbaijanuli webguerdi Vesti Asia aqveqnebs. Arsebuli Davis gadasaqrelat sauketeso gadaqutileba ikneboda kartuli mkharistvis Davitis Lavris samkhret perdobze mdebare is natsili dagvetmo romelit chvens territoriazia. Tumtsa sanatsot sakartvelom Azerbaijan shua saukuneebis Ganjis tsikhesimagris kare unda daubrunos romelis kartul majarma 1129 tsel samkhedro nadavla tsamoigo da amjamat gelatchia shenakhuli. საქართველოს საგარეო უწყებაში ასევე პარლამენტში აცხადებენ რომ დავით გარეჩთან დაკავშირებით თბილისი ბაქოსთან რაიმე სახის ნაცვალგებას მხოლოდ იმ შემთხვევაში განიხილავს თუ საკითხი ოფიციალურ დონეზე დაისმევა. Delimitaciis, ademarkaciis komisia, როგორც ასეთი სახელმწიფოთა შორისი და სამთავრობოთა შორისი შექმნილია. Ძალიან ხანგრძლივი შრომა არის ამ კომისიის ფარგლებში, ასე ვთქვათ, გაწეული და თეკმაოდ დიდი ძალისხმევა, როგორც მინიმუმ ქართველი ექსპერტებისა და ქართული წარმომადგენლობის მხრიდან. ნებისმიერი სახის სპეკულაციისგან ამ ეტაპზე თავ შევიკავებდი, იმდენად რამდენადაც მართლაც ნაადრევია ჯერჯერობით რაიმე სახის კონკრეტიკაზე საუბარი. მე შემიძლია პირობა მოგცეს ძალიან მტკიცე და ძალიან თანამიმდევრული, რაც დადასტურდა უკვე ძალიან ბევრჯერ ნებისმიერი საკითხი გადაწყვეტა საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე და იმ მეგობრულ სულისკოთებიდან გამომდინარე, რომელიც პარტნიორული სულისკოთებიდან გამომდინარე, რაც არის საქართველოსა და აზერბაიჯანის შორის. ისტორიკოსი გიორგი ოთხმეზური ამბობს, რომ გელათში შენახული განჯის კარი საქართველოს ისტორიის ნაწილია, ამიტომ ტერიტორიის სანაცვლოდ მისი დათმობა მიუღებელია. ამ ორი საკითხის ერთ სიმწყეში დაყენება არ შეიძლება. ახლა მე დარწმუნებული ვარ იმაში რა და ყველა რომ აზერბაიჯანში არის რაღაცა თქვა ქართული წარწერა, რაღაცა ემათ მუზეუმში ინახება, ახლა შეიძლება დავაყენოთ საკითხი, რომ რაღაცა დაგითმობ იმისთანაც, რომ თუ იმ რაშუაში საერთოდ ერთმანეთთან არაფერი შუაში არ არის. საკითხი ესე არ უნდა იდგეს საერთოდ. ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე მიიჩნევს, რომ განჯის კარის თემა აზერბაიჯანულ სამეცნიერო წრეებში შემთხვევით არ წამოწეულა. გასაკვირველია, ოფიციალურ ბაქოს შეულეს მოლაპარაკებების დროს გამოიყენოს ეს თემა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ახლა ეს ესე იგი ეს ფრაზა გაახმოვანებინა ერთ-ერთ მეცნიერს, იმიტომ რომ არ გამოჩნდეს თავის საზოგადოების თვალში თუ დამთმობი და ისე დისკომფორტს უქმნის, სერიოზულ დისკომფორტს ოფიციალურ ბაქოს აი გარეჯის საკითხი. აზერბაიჯანულმა მხარემ განჯის კარის დაბრუნება პირველად 2007 წელს მოითხოვა, თუმცა მაშინ ამის წინააღმდეგ საპატრიარქო გამოვიდა. დააყენებს თუ არა საკითხს ბაქო ხელმეორედ, ეს ორმხრივი კომისიის ხდომისას გახდება ცნობილი. აქვს თუ არა შინაგან საქმე და მინის საარჩევნო კამპანიაში ჩართვის უფლება. პოლიტექნოლოგიების კვლევის ცენტრი აცხადებს, რომ პოლიციელის და მით უმეტეს მინისტრის წინა საარჩევნო აგიტაციის პროცესში ჩართვა დაუშვებელია. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში კი ამბობენ, რომ ვანომერაბიშვილს ამის უფლებას საქართველოს კანონმდებლობა აძლევს, თუმცა თვლიან, რომ მინის პარტიული საქმიანობის უფლება არ უნდა ჰქონდეს. მერაბიშვილი დღეს ექიმებს შეხვდა. მასწავლებლების შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრი ექიმებს შეხვდა და ჯანდაცვის სფეროში განხორციელებული რეფორმები მთავრობის სხვა წევრებთან ერთად გააცნო. ვანო მერაბიშვილმა სხვა შეხვედრების მსგავსად რესტორანი მონოპოლიც უკომენტაროდ დატოვა. საარჩევნო პოლიტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პოლიციის თანამშრომლებს პარტიის წევრობისა და საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის უფლება არ აქვთ. კანონში პოლიციის შესახებ იქნებოდა სპეციალური დათქმა, სადაც დაუშვათ არის აკრძალვა დაწერილი, რომ პოლიციის თანამშრომლებს ეკძავნება დაუშვათ პარტიული საქმიანობა, იქვე იქნებოდა მიწერილი გარდა შინაგან საქმეთა მინისტრისა. შინაგან საქმეთა მინისტრი არის მინისტრი, ეს არის პოლიტიკური ფიგურა საქართველოს კანონმდებლობით, რომელიც აქვს სრული უფლება მიიღოს მონაწილეობა საარჩევნო პროცესში. უმრავლესობაში ამბობენ, რომ მინის საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის უფლებას მოქმედი კანონმდებლობა აძლევს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტის თქმით კი ეს უფლება მხოლოდ წინა საარჩევნო პერიოდს ეხება. შინაგან საქმეთა მინისტრი წარმოადგენს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ძალოვანი სტრუქტურის პირველ პირს. აქედან გამომდინარე შეიძლება ვიფიქროთ, რომ ის წინა საარჩევნო კამპანიაში არ უნდა იყოს ჩართული. მაგრამ ჩვენი კანონმდებლობა, საარჩევნო კოდექსი წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში მას, როგორც სხვა პოლიტიკურ თანამდებობის პირებს, ამის უფლებას აძლევს. კონსტიტუციონალისტი მინდია უგრეხელიძე მიიჩნევს, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის წინა საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობით სამართლიანი არჩევნების პრინციპი ირღვევა. მინისტრებსა და ძალიან მაღალი და
ძლევა მოსილი უცხებების წარმოადგენლებს მიეცათ ასეთი უფლება, რა თქმა უნდა, ეს უპირატესობას ანიჭებს მათ. Ministrebis partiul sakmianobashi monatseleobis mkhrev Evropis kveqnebshi svada sva praktika. Mindia Ugrakhelidzis tkmit im shemtkhovashi tuki tanamdebobis tsevri romelime partiis tsarmomadgenelia mas garkveuli uflebebi autsileblad esghudeba. Rakhonebas flops Aqaris mtavrobis tavshdomare 2012 tslis deklaratsiashi Levan Varshalomidzes 9.5 millioni lari aks deklarerebuli. Misi tsliuri sakhalpaso shemosavali ki 58000-ia. Tavad Levan Varshalomidze deklaratsiis mikhedit aranair uzrav khonebas arflops, tumtsa misi zma Irakli Varshalomidze khalakis tsentshi mdebare sakhshi erdrovlad 8 abinis mesakutria. Sajero reestris monatsaemit bolo 2 tslis ganmalobashi Varshalomidzeebis khonebam ramdenime millions miaghtsia. Levan Varshalomidzes 2012 წლის ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით საბანკო ანგარიშებზე 386000 ლარი აქვს. ბანკებიდან თანხის ყოველწლიური საპროცენტო სარგებელი 26000 ლარს შეადგენს. Levan Varshalomidzes წლიური ხელფასი 58000 ლარია, თუმცა დეკლარაციის მიხედვით მან წინა წელს ხელფასიდან მხოლოდ 10000 ლარი დახარჯა. Varshalomidzes საკუთრებაში 2011 წელს მხოლოდ თბილისში კრწანისის 8 ნომერში მდებარე 30 კვადრატული მეტრი ბინა იყო, თუმცა მიმდინარე წლის დეკლარაციის მიხედვით მან ეს ბინა 50000 დოლარად გაყიდა. Varshalomidzes დეკლარაციაში არაფერია ნათქვა მისი ოჯახის წევრების შესახებ. და მამამისი ამოდის უფრო და მას ლევან საცალია რომ ამოვიდეს ეს ბრატაღლა რა ვიცი. სულ ჩვენი მიწები ვაშალომის და ასე წახვალ სულ ჩვენი საერთოდ. ბინა სადაც აჭარის პირველი პირი ცხოვრობს მის ძმაზე ირაკლი ვაშალომიძეზეა რეგისტრირებული. იგი აღნიშნულ კორპუსში კიდევ 8 ბინას ფლობს. მისივე საკუთრებაშია თბილისში ვეზიროვის 16-ში 2 ბინა ავტოფარეხით და ხელვაჩაურის რაიონში 3030 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ რომ საქმე შესაძლოა დეკლარაციის არასწორ შევსებასთან ან კორუფციასთან კონდეს. კანონებობით პირი ვალდებულია ქონებრივ დეკლარაციაში მიუთითოს იმ ოჯახის წევრების შემოსავლებიც, რომელთანაც მუდმივად ცხოვრობს. თავისუფალი დემოკრატების წევრი სულხან ხლონტი ამბობს, რომ ვაშალომიძეების ოჯახმა აღნიშნული ქონება მას შემდეგ შეიძინა, რაც პრეზიდენტმა ლევან ვაშალომიძე აჭარის მთავრობის თავმჯდომარედ დანიშნა. ლევან ვაშალომიძეს ოჯახის წევრები დღეს ფლობენ ქონებას, რომელსაც არ ფლობდნენ 2004 წლამდე. დეკლარაციის ნაწილი აისბერგის მხოლოდ ხილული ნაწილი, სხვა უფრო სერიოზული თემა არის, თუ როგორ მდიდდება ლევან ვაშალომიძე. ქონებრივი დეკლარაციების მიხედვით ვაშალომიძეების წლიური შემოსავალი 2003 წლამდე 3000 ლარს არ აღემატებოდა. ლევან ვაშალომიძე კი საჯარო სამსახურში პირველად 2001 წელს ჩნდება და ამ დროს მისი წლიური შემოსავალი 890 ლარია. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი საქართველოს კავკასიური ტურნეს ფარგლებში ეწევა. ჰილარი კლინტონი 5 ივნის სამხრეთიდან ჩამოვა. სახელმწიფო მდივნის ვიზიტი ადამიანის უფლებების კუთხით სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშს ემთხვევა, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა. ვის შეხვდება კლინტონი ვიზიტამდე ერთი კვირით ადრე, ზუსტი პროგრამა ჯერ გაწერილი არ არის. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან სალაპარაკო ოპოზიციასაც ბევრი აქვს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტის საბოლოო პროგრამა ამ დრომდე არ დაზუსტებულა, თუმცა ცნობილია, რომ ჰილარი კლინტონი 5 ივნის ბათუმში ერევნიდან ჩაფრინდება. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ კლინტონის გრაფიკი საკმაოდ დატვირთული იქნება. ბატონ კლინტონი 5 ივნის ეწევა ქალაქ ბათუმს, სადაც გამართება ქარტიის ფარგლებში, ასე ვთქვათ, ოფიციალური შემაჯამებელი შეხვედრა. ვიზიტის ფარგლებში სახელმწიფო მდივანი საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდება. უმრავლესობის წევრი დავით დარჩიაშვილი აცხადებს, რომ მოლაპარაკებების ძირითადი ასპექტები ევროპულ და ატლანტიკურ ინტეგრაციას შეეხება. ეს შეხვედრა ეძღვნება საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის შესრულებას, ერთ-ერთი ოფიციალური და მაღალი დონის ფორმატი სწორედ ესეთ შეხვედრებს ითვალისწინებს. გავრცელებული ინფორმაციით, ამერიკის სახელმწიფო მდივანი შესაძლო კოალიცია ქართული ოცნების ლიდერსაც შეხვდეს. ჰილარი კლინტონთან შეხვედრის სურვილი ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ პრესკონფერენციაზე გამოთქვა. ჩვენ გვექნება მცდელობა, თუ მოხერხ ხდება. მე ვიცი, რომ ძალიან მოკლე დროით ჩამოდის და ზუსტად არ ვიცი, რა გეგმებია. და მოხერხ ხდება თუ არა, ესეც არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ჩვენ მცდელობა გვექნება, რომ მოახერხოთ შეხვედრა ქალბატონ კლინტონთან. სახელმწიფო მდივანი საქართველოში 2010 წლის ივლისშიც იმყოფებოდა, მაშინ ჰილარი კლინტონი როგორც ხელისუფლებას, ისე საპარლამენტო უმცირესობასა და არასამთავრობო სექტორს შეხვდა. უმცირესობის წევრებმა ჯერ არ იციან შედგება თუ არა კიდევ ერთი შეხვედრა სახელმწიფო მდივანთან. ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია, ემთხვევა პრაქტიკულად წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებას. მნიშვნელოვანი იქნება ზუსტად ის საკითხები, რომელიც უკავშირდება საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას. ეს ყველა ეს საკითხი ალბათ ჩვენი მხრიდან იქნება რა თქმა უნდა დაყენებული და განხილულიც იქნება, თუ კი მოგვეცემთ მის საშუალება პროტოკოლით, რომ შეხვდეთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს.
Hillary Clinton is Sakartvelo dan 6 ივნის აზერბაიჯანში გაემგზავრება ბაქოდან კი თურქეთში ჩავა, სადაც გლობალურ ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე დაგეგმილ მინისტერიალს დაესწრება. Შეერთებული შტატების ელჩის რეკომენდაცია: საკაბელო მაუწყებლებს ქსელში ყველა ქართული არხის ჩართვის ვალდებულება უნდა ჰქონდეთ. ჯომბასი აცხადებს, რომ საზოგადოებისთვის ინფორმირებული არჩევანის გაკეთება მედიის ხელმისაწვდომობაზეა დამოკიდებული. ელჩის შეფასებით კონკრეტული გარემოს ერთ-ერთი აუცილებელი პირობა სწორედ ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპია უნდა გამოირიცხოს შერჩევითობა და საკაბელოებმა განურჩევლა თავიანთი პოლიტიკური ორიენტაციისა ყველა არხი უნდა გავრცელონ. Самокалако საზოგადოების შემდეგ ახლა უკვე ქართულ მედიაში არსებულ პრობლემებზე ამერიკის ელჩი ჯონ ბასიც საუბრობს. Газет резонансისთვის მიცემულ ინტერვიუში ამერიკელი დიპლომატი არჩევნების კონკურენტუნარიანობის მთავარ პირობად მედიის ხელმისაწვდომობას ასახელებს. უმნიშვნელოვანესი ცვლილება, რომელიც ხელს შეუწყობს კონკურენტიან გარემოს, სიღრმეს და ინფორმაციის მასშტაბს, რომელიც ხელმისაწვდომს გახდის მოქალაქეებისთვის მიიღონ განაწყვეტილება მომავალ არჩევნებში, არის ის, რასაც ჩვენ must care-ის უწოდებთ. Რომლის მიხედვითაც მაუწყებელთა ქსელებს მოეთხოვებათ არამხოლოდ ისეთი არხების ჩართვა ქსელში, რომლებიც მათთვის სარგებლის მომტანები არიან და მათ ინდივიდუალურ პოლიტიკურ ორიენტაციას იზიარებენ. მედიის ხელმისაწვდომობაზე საუბრობენ მართველ გუნჩიც, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაცია ეს შენგეხება საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც საკაბელო მაუწყებლებს ყველა სატელევიზიო არხის ჩართვას ავალდებულებს პარლამენტში არ მიიღეს. ჩვენთვის პრინციპული საკითხები, რაც იყო მედიასთან მიმართებაში, განსაკუთრებით ესახებოდა სავალდებულო ტრანზიტს, ტელეარხების ჯერჯერობით შეთანხმება არ არის მიღწეული. ეს უკვე ტელევიზიის კომერციული საკითხებია, მოდით თქვენ მახემდებლობა მიმუშაოს ამ თემებზე, მე ნუ ვაფიქრებ ამ საკითხებზე. თავარია, რომ საქართველოში დღეს ინფორმაციის ხელმისაწვდომობა არ არსებობს პრობლემა. კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ამბობენ, რომ პარლამენტში კანონის მიღებამდე ეგრეთ წოდებული must care-ის პრინციპის გამოყენებას საკაბელო მაუწყებლებს ვერ დაავალდებულებენ. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია ხელმძღვანელობს ქვეყანაში არსებული კანონმდებლობით. შესაბამისად, თუ პარლამენტი მიიღებს გადაწყვეტილებას და შეიტანს კანონში ცვლილებებს, ჩვენ ამას სიცოცხლეში გავატარებთ. საკაბელო მაუწყებლები ამ დრომდე საეთერო ბადეს არ უთმობენ ტელეკომპანია მაესტროს. Телекомпания Мецхри архის ნახვა კი მხოლოდ Global TV-ს აბონენტებს შეუძლიათ. თქვენ უყურებთ Мецхри არხ 9 საათზე მორიგი სკანდალი იტალიაში, ისევ ფეხბურთი და გარიგებული მატჩები. იტალიის პოლიციამ საჭო შეხვედრების ბრალდებით ქვეყნის ჩემპიონატის რამდენიმე გუნდის მოთამაშე და მწვრთნელი დაკითხა. იტალიურ პრესაში კახი კავაძის გვარმაც გაიჟღერა ქართველი ფეხბურთელის შესაძლო მოწმის სტატუსით დაკითხონ. BBC-ის მიერ დღეს გავრცელებული ინფორმაციით, იტალიის პოლიციამ ქვეყნის ჩემპიონატში გარიგებული მატჩების ორგანიზების ბრალდებით რომის ლაციოს კაპიტანი სტეფანო მაურო დააკავა. ამას გარდა სამართალდამცველებს სხვადასხვა კლუბის 30-ზე მეტ მწვრთნელსა და მოთამაშეზეა ფლეჭვი. საეჭვო მატჩი ლაციოსა და ლეჩეს შორის შედგა, რომელზეც გაკეთებული ფსონების მიხედვით მოგებამ 2 მილიონი ევრო შეადგინა. აქედან 600 000 ევრო მოთამაშეებზე გადანაწილდა. იტალიურ მედიაში კახი კალაძის ყოფილი გუნდის ჯენოას სახელის გაჟღერდა. საქართველოს ნაკრების ექს-კაპიტანი აცხადებს, რომ ნებისმიერ კითხვაზე პასუხის გასაცემად მზად არის. თამაში ეხება, როგორც წავიკითხე, ლაციო ჯენოას თამაშს, სადაც 4-0, 4-2 წააგო ჩვენმა გუნდმა. მაგრამ საინტერესო არის ერთი მომენტი, რომ ეს თამაში მე საერთოდ არ მითამაშია, არც განაცხადში ვიყოფილა, ტრამვირებული ვიყავი მაშინ. კალაძის სახელმა მედიაში მას შემდეგ გაიჟღერა, რაც კარაბინიერებმა მისი ყოფილი თანაგუნდელი ომარ მილანეტო დააკავა, ხოლო იტალიის ნაკრების წევრი დომენიკო კრიშიტო სკვადრა აზურის საცხოვრებელ ბაზაზე დაკითხეს. Intervento a Coverciano. Coverciano's bazaze namdulad viqavit chesulebi, tumsa ar minda rom amas didi mishnoloba mianichot, radgan chven kholot krishitoti da interesti, romezets debna a gamotsxadebuli da gvindo da garantia migvego rom igi gamodiebas ar daemaleboda. Es italiuri fegurtis garshemo atexili ajiotashis pirveli shemtkhova ar aris ramdenime tsris tim kalchopilis sakhelis tsnobul skandals turinis Juventusi sheetsira, romasats kveqnis chempionis tituli chamoerto da rangit dabal ligashi chamokveita. Juventusi sakheli tsrevanda skandals შეც ფიგურირებს კარაბინიერებმა გუნდის მთავარი მწვრთნელის ანტონიო კონტეს საცხოვრებელი სახლი უკვე გაჭრიგეს. გამოძიება საქმის დეტალებს ჯერჯერობით არ ახმაურებს. ეროვნული გამოცდების ცენტრში პროცესები ამ დრომდე გრძელდება. კვლავ მალხაზ ჩკადუას ვრთავთ პირდაპირ ეთერში. მალხაზ, როგორია ბოლო ცნობები ცენტრიდან? ნათი, ამ დრომდე რჩებიან გამოცდების ეროვნულ ცენტრში თანამშრომლები. ისინი კიდევ ერთხელ განმარტავენ იმას, რომ დიმიტრი შაშკინიძემ ვერ მიიღეს მიზეზებზე, იმ კითხვებზე პასუხი, რაც მათ ჰქონდათ შეხვედრამდე. ისინი ფიქრობენ, რომ დიმიტრი შაშკინი შესაძლოა უკვე ეცადოს იმას, რომ მაია მიმინოშვილის გათავისუფლების შემდეგ საერთოდ
გავიდეს საქმე იქამდე, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრი შეიძლება საერთოდაც გაუქმდეს. თუმცა ეს მათი ვარაუდია და არა დაზუსტებული ინფორმაცია. ისინი გამოთქვავენ შეშფოთებას იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული ნიშნები ამისა უკვე ეროვნულ ცენტრში იყო. რაც შეეხება თავად შეხვედრას, შეხვედრის მონაწილეები და ის პირები, რომლებიც ამ შეხვედრას ესწრებოდნენ, ამბობდნენ, რომ დიმიტრი შაშკინს დაუსვეს კითხვა იმ შემთხვევაში, თუ გამოცდების მიმდინარეობა ჩაიშალა და ვერ მიიღო ქვეყანა მის შედეგი, რაც ჰქონდა წინა წლებთან შედარებით, რას მოიმოქმედებს დიმიტრი შაშკინი. მას უპასუხია, რომ ის პირადად იღებს პასუხისმგებლობას გამოცდების მიმდინარეობასთან და შედეგებთან დაკავშირებით. რა სახის იქნება ეს პასუხისმგებლობა, ასეთი იყო თამაზ ჯოლოგუას კითხვა, რომელიც გახლავთ გამოცდების ეროვნული ცენტრის ერთ-ერთი კონსულტანტი. მე გადავდგები, ასეთი ყოფილა დიმიტრი შაშკინის პასუხი. ცენტრის თანამშრომლები ამბობენ, რომ ისინი საგანგებო პრესკონფერენციას უკვე ხვალ 12 საათზე გამართავენ და კიდევ ერთი ცნობა იმის გამო, რომ მაია მიმინოშვილის მოადგილემ უარი განაცხადა შეასრულებინა ცენტრის ხელმძღვანელის მოვალეობა, ცენტრის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულება დაინიშნა დიმიტრი შაშკინმა საკუთარი მოადგილე კოკა სეფერთელაძე, რომელიც საქმიანობას უკვე ხვალიდან შეუდგება. თუმცა მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ხვალ 12 საათზე ცენტრის თანამშრომლები აპირებენ საგანგებო განცხადების გავრცელებას და მედია სწორედ ამ შენობაში მოიწვევენ უკვე ამ დროისთვის. მადლობა. მალხაჩკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკური პროგრამის ძირითადი პრიორიტეტები და ნაციონალური მოძრაობის პასუხი. თითოეული მოქალაქის თავისუფლება და კეთილდღეობა, ასეთია ივანიშვილის პროგრამის ძირითადი ღერძი. ბიძინა ივანიშვილის მიერ წარმოდგენილ პროგრამას საკუთარ პროგრამასთან აიგივებს მართველი პარტია. უფრო მეტიც, ნაციონალები ამტკიცებენ, რომ ის, რასაც მთავარი ოპონენტი მოსახლეობას პირდება, მათ უკვე განახორციელეს. უფასო სამედიცინო მომსახურების სადაზღვევო პაკეტი, სამართლიანი სასამართლო, დამოუკიდებელი მედია და ძლიერი სოფელი. ასეთი არასრული ჩამონათვალი იმ საკითხებისა, რომლის რეალობად ქცევას ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გეგმავს. ქართული ოცნების პროგრამულ პრიორიტეტებში ხელისუფლება სიახლეს ვერ ხედავს და აცხადებს, რომ ის, რასაც ივანიშვილი ოცნების სფეროდ მიიჩნევს, ხელისუფლებამ უკვე განახორციელა. ჩვენთვის ყველაზე მთავარია კიდევ ერთხელ დავაყენოთ ჩვენ მოსახლეობას, დავანახოთ თუ ვინ არის უფრო მეტად მომგვარებელი პრობლემების, რომელიც აქვს ჩვენ მოსახლეობას, უმუშევრობის პრობლემის მოგვარება, ხელმისაწვდომი და ხარისხიანი ჯანდაცვა და დაზღვევის თემები. ჩვენი გეგმა გვაქვს, ჩვენი პროგრამები გვაქვს დასაქმების, ჯანდაცვის, განათლების, თუმცა ბევრი რამ მოვისმინე იგივე, რასაც ჩვენ ვამბობთ, რასაც პინტაყაზე გაიგეთ. ქართულ ოცნებაში ხელისუფლების პარალელებს სასურველის რეალობად გასაღების მცდელობას უწოდებენ. აბსოლუტური აბსურდია, შეუძლებელია იყოს ნაციონალური მოძრაობის პროგრამასთან რაიმე კავშირში, ახლოს კი არა და სადმე შორი ახლოში მაინც, იმარტო ბიზნესის გამო, რომ ჩვენი პროგრამა ქართული ოცნების პროგრამის თავარი ამოსავალი და დასაყრდენი არის ერთი ცალი ადამიანი, ამ ქვეყნის ერთი მოქალაქე, მისი პრობლემების მოგვარება, მის გარშემო უნდა იტრიალოს თერმა სახელმწიფო აპარატმა. რამდენად შეძლებს ქართული ეკონომიკა და სახელმწიფო ბიუჯეტი ივანიშვილის პროგრამული პრიორიტეტების რეალობად ქცევას, ამ შეკითხვით ეკონომისტ თემურ მურღულიას მიუმართეთ. თუ ეკონომიკური ზრდა ის, რომელიც უნდა შედგეს და არა ის, რომელსაც დღეს გვეუბნებიან რომ არის, შედგება და რაც იყო საუბარი თავისუფალ სასამართლოზე, ბიზნეს გარემოზე, ეს ყველაფერი რეალურად ამოქმედება, ქართული ეკონომიკის ზრდის პოტენციალი რეალურად იძლევა იმის საშუალებას, რომ სოციალური ტვირთით და განათლების ტვირთით გაცილებით უფრო მაღალი იყოს, ვიდრე დღეს არის. თემურ მურღულია ფიქრობს, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შემთხვევაში შედეგი ერთ წელიწადში დადგება. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი გუშინდელ აქციაზე მისვლისთვის ხალხს მადლობას უხდის. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ ამ აქციით ხალხმა დაამტკიცა, რომ არ სურს ხელისუფლების ტერორის ქვეშ ცხოვრება და აღარ სურს ასე გაგრძელდეს. მისივე განმარტებით, ამ აქციით ქართულმა საზოგადოებამ დაანახა ევროპელ და ამერიკელ მეგობრებს, რომ თავისუფლებისადმი სწრაფვა ძალიან ძლიერია და მის შეჩერებას ვერავინ შეძლებს. ივანიშვილი აცხადებს, რომ ეს აქცია არის მტკიცებულება იმისა, რომ მისი პოლიტიკაში მისვლის გადაწყვეტილება სწორი იყო. გუშინ, თქვენ პირველ რიგში თქვენთვის დაინახეთ, რომ თქვენ არ ახართ მარტონი და ნახეთ რამდენი ეყავით თქვენ გუშინ. ეს პირველ რიგში გჭირდებოდა თქვენ, რომ გამაგრებულიყავით და დარწმუნებულიყავით, რომ თქვენ არ ახართ მარტონი, რომ ესეთი მომართულია დღეს თბილისი. გუშინ, მე მგონი 99% იქ თბილისელები ეყავით. შალვა ნათელაშვილმა ქართველ ხალხს ფულზე აცონდრუკებული ერი უწოდა. ამის შესახებ ლეიბორისტების ლიდერმა განცხადება ქართული ოცნების გუშინდელი აქციის შემდეგ გააკეთა. საუბედროდ კიდევ ერთხელ დაუმტკიცეს მთელ დედამიწას, რომ ფულზე აცონდრუკებული ერი ვართ, აცხადებს ნათელაშვილი. ლეიბორისტები ამბობენ, რომ ივანიშვილმა დასათვალად ხალხი საქონელივით გამოიძახა ქუჩაში.
კიდევ ერთხელ დაუმტკიცეთ მეგობრებო მთელ დედამიწას, რომ ფულზე აცუნდრუკებული ერი ვართ, რომელიც როცა სამშობლოს ართმევენ, წმენას უბილწავენ და შვილებს უკლავენ სახშიზის, ხოლო როდესაც მილიარდელი დაუსწრეს, უკვე ქუჩაშია. აი რისთვის გახვალ ივანიშვილთან მიტინგზე, თუ არა გაქვს ანგარებითი პირადი ინტერესი? ვინმე მამიხსნას, რომ ივანიშვილი არის დიდი ქარიზმა, დიდი ორატორი, დიდი პოლიტიკოსი, შიშველი დოლარი იდგა ივანიშვილის და მისი შვილის სახე და უნიჭოდ მღეროდნენ რეპს. ქართული ოცრების მხარდამჭერი აქცია ვაშინგტონში 3 საათს გაგრძელდა. აქციის მონაწილე 250-მდე ემიგრანტი საქართველოს საელჩოსთან სხვადასხვა შტატებიდან ჩავიდა. ემიგრანტებმა საელჩოსთან შავი ვარდები მიიტანეს და საქართველოში არსებული რეჟიმი გააპროტესტეს. სააკაშვილო მსოფლიო გიყურებს. ამგზავნილით ვაშინგტონში 250 ქართველი ემიგრანტი შეიკრიბა. ხელისუფლების საწინააღმდეგო ტრანსპარანტებით ქართველები ნიუ-იორკიდან, პენსილვანიიდან, ატლანტიდან და ფილადელფიიდან ჩამოვიდნენ. ჩვენც ქართველი ემიგრანტები უერთებით სრულიად საქართველოს ხვას და აღნიშნავთ ამ დღეს ჩვენ როგორც შეგვიძლია ისე. ქართული ოცნება ჩვენი გზაა სამშობლოსკენ. ჩვენ დავიბრუნებთ დიქტატორული ხელისუფლების მიერ წართმეულ ღირსებას. ასეთი იყო ემიგრანტების ძირითადი გზავნილი. მათ საელჩოსთან 2011 წლის 26 მაისის ფოტოებიც მიიტანეს. ქართული ოცნება ის არის, რომ საქართველოში იყოს ნორმალური ცივილიზებული სახელმწიფო, რომელშიც ადამიანის სოციალური და პოლიტიკური უფლებები გარანტირებული იქნება. ამერიკაში გასაგები გახდა ის, რომ ამერიკა აღარ უჭერს სააკაშვილის მხარს და ეს გასაგები გახდა თუნდაც იმით, რომ ამერიკა აძლევს ათობით ქართველ ადამიანს პოლიტიკურ თავშესაფარს, რომლებიც არიან დევნილები საქართველოდან სააკაშვილის და მერაბიშვილის რეჟიმის მიერ. ჩვენამას მივაღწევთ. აქციის მონაწილეებმა საქართველოს საელჩოს ვარდები იმის ნიშნად მიიტანეს, რომ ვარდებით მოსული ხელისუფლება ვარდებით უნდა წავიდეს. როგორც ვარდებით მოვიდნენ, ისე ვარდებით ვისტუმრებთ ამ დიქტატორ ხელისუფლებას. უნდა აღვიდგინოთ ღირსება, უნდა დავიბრუნოთ ჩვენი თავისუფლება, რომელიც სანუკვარი იყო საქართველოსთვის, ყოველთვის იქნება, არის და იქნება და ჩვენი იმედი დღეს ქართული ოცნებაა. ქართული ოცნების მაისურებში ჩაცმულმა აქციის მონაწილეებმა მოგვიანებით ფოტოების გადასაღება თეთრ სახლთან გადაინაცვლეს. ფეისბუქის მეშვეობით ორგანიზებული აქცია 3 საათს გაგრძელდა. Global TV საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ 5000 ლარი დააჯარიმა. სანქცია კომპანიას რადიო სიხშირული სპექტრის უკანონოდ გამოყენების გამო დაუწესა. ამას გარდა Global TV შესყიდვების სააგენტომ შავ სიაში შეიყვანა. ამ შემთხვევაში მიზეზი ქალაქ რუსთავის საკრებულოსთან გაფორმებული ხელშეკრულების შეუსრულებლობა სახელდება. დაკისრებული ჯარიმას და შავ სიაში შეყვანას Global TV-ს წარმომადგენლები კომპანიის საკებულო პაკეტში 4 არხის გამოჩენას უკავშირებენ. 5000 ლარიანი სანქცია Global Consulting Georgia's Realcom-ის იმავე Blacksisat-ის სიხშირის უკანონო გამოყენებისთვის დაეკისრა. კანონდარღვევის გამოვლენაზე რადიო სიხშირეთა მართვის დეპარტამენტი მუშაობდა. კომპანია დაჯარიმდა 5000 ლარის ოდენობით. კომისიამ გამოაქვეყნა სრულად ყველა მტკიცებულება და ამიტომ არ მიიჩნია საჭირო ხელახლა ჩატარებულიყო მონიტორი. Global TV-ის წარმომადგენლებმა შემოწმების სამუშაოებს უნდობლობა გამოუცხადეს და სიხშირის თავიდან შემოწმება მოითხოვეს, თუმცა კომისიამ მათი მოთხოვნა არ დაარღვა. კომპანიის დირექტორმა მარეგულირებელი კომისიის ხდომა გადაწყვეტლების მიღებამდე პროტესტის ნიშნად დატოვა. დიდხანს ჯერობდით, რა ქვია, ღირდა თუ არ ღირდა დღეს ვთქვათ ხდომაზე ბრძოლა იმისათვის, რომ ვთქვათ ჩვენი სიმართლე დამკვიდრდება, იმიტომ რომ ვიცით, რომ რეალურად ამ ორგანიზაციაში ჩვენი სიმართლე დამკვიდრდება ძალიან რთულია. შესყიდვების სააგენტო Global TV რუსთავის საკრებულოსთან დადებული ხელშეკრულების დარღვევის გამო შავ სიაში შეიყვანა. მას შემდეგ, რაც Global TV-სთან თანამშრომლობაზე რამდენიმე არხმა უარი განაცხადა, რუსთავის საკრებულომ ხელშეკრულების ცალმხრივად შეწყვეტა მოითხოვა. მოთხოვნა მხარესთან, რომელთანაც ხელშეკრულება ჰქონდა დადებული, იყო ერთი, რომ ყოფილიყო საინფორმაციო არხები, საქართველოს ქართული საინფორმაციო არხები იმ ტელევიზიაზე, რომელსაც ჩვენ ჰქონდა თანამშრომლობა. ეს იყო მიზეზი იმისა, რის გამოც ჩვენ შორის დაირღვა ურთიერთო. თუ ტელეკომპანიის თანში ქვია მიზეზის გარეშე თქვა, რომელიმე ტელე არხი მოახდენ და მაუწყებლობა შეწყვეტა ჩვენ პაკეტში, იქ იყო მითითებული, რომ ჩვენ ვალდებულებას არ ვიღებთ ამასთან დაკავშირებით. შესყიდვების აგენტოს ინფორმაციით Global TV ხელშეკრულების პირობების შესრულება ვერ შეძლო. ეს კი კომპანიის შავ სიაში შესაყვანად საკმარისი მიზეზია. თუ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება არ სრულდება, ან ჯეროვნად ვერ სრულდება, ამ შემთხვევაში მიუწოდებელი უნდა იქნას შეყვანილი შავ სიაში, ხოლო თუ რატომ ვერ სრულდება ეს ვალდებულებები ჯეროვნად, ეს უკვე ასე ვთქვათ მხარეებს შორის გასარკვევის საკითხია. Global TV კომუნიკაციების ეროვნული კომისიისა და შესყიდვების სააგენტოს გადაწყვეტილების გასაჩივრება სასამართლოში გეგმავს.
საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტის ქუთაისში გადატანას ამირანის მიერ ღმერთისთვის ცეცხლის მოტაცებასთან აიგივებს. ეს განცხადება სააკაშვილმა ქუთაისში ახლად გასულ საავადმყოფოში სტუმრობისას განაცხადა. მისი შეფასებით ამ ნაბიჯით პოლიტიკური ძალაუფლება ერთ ქუჩაზე მცხოვრებ ერთსა და იმავე ცხვირაწეულ ხალხს გამოსტაცეს. სააკაშვილის განცხადებით ყველაფერი იყო ერთ ადგილზე და იქ წყდებოდა ყველაფერი. სააკაშვილმა ის ოპონენტებიც გააკრიტიკა, რომლებსაც პარლამენტის თბილისში დარჩენა სურთ. პრეზიდენტი აცხადებს, რომ ქუთაისი ახალი საქართველოს სიმბოლოა. ჩვენ პოლიტიკური ძალაუფლება გამოვტაცეთ ერთი და იგივე ქუჩაზე მცხოვრებ ერთი და იგივე ხალხს, ცხვირაწეულებს ასეც, ჯანდაცვა ადრე ჰქონდათ მარტო მათ. და როგორც ამირანმა მოსტაცა ცეცხლი ვერთებს, ასევე ჩვენ ჯანდაცვა მოვტაცეთ ხელიდან ერთ მუჭ ელიტას და მოგიყვანეთ თქვენ და მოგიტანეთ და მოგიყვანეთ ამ ეკიმებთან ერთად, რომლებიც ადრე ბევრად უფრო დარჩენ მდგომარეობაში. საქართველოში მსოფლიოში ერთ-ერთი უმაღლესი საკრედიტო განაკვეთია. მსოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოზე ზვირად კრედიტებს მხოლოდ 7 ქვეყანაში ყიდიან. ჩვენზე უფრო შეღავათიანი პირობებით სომხეთის და აზერბაიჯანის მოსახლეობა სარგებლობს. ქართული ბანკები კრედიტებს საშუალოდ 24%-იანი ინტერესით გაცემენ. ასობით ოჯახისთვის ეს სახლების დაკარგვის მიზეზად იქცა. აბრა წარწერით იყიდება ქობულეთში ხშირია. 270 ოჯახი აქ ბანკში აღებული კრედიტების გამო სახლებს კარგავს. ლუიზა კაკიძე ჟურნალის სამზარეულოში იღებს, რომელიც ოფიციალურად მას აღარ ეკუთვნის. კაკიძეებმა 2008 წელს ბანკისგან $10,000 სახლის გასარემონტებლად აიღეს. ომის გამო სეზონი ჩავარდა და კრედიტი ვერ დაფარეს. ბანკმა კაკიძეების სახლი გაყიდა. ჩემი სახლის ზარმი იყიდა ბანკმის ერთ-ერთმა თანამშრომელმა, თამარ შედანიამ და შეისყიდა და ის გვეუბნება გამოდის სახლია ჩემი. კრედიტების სიძვირეზე გუშინ პრეზიდენტმა ავეჯის წარმოებლებთან შეხვედრაზე ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილის აზრით საპროცენტო განაკვეთები უნდა დაიწიოს. უნდა მოხდეს კვეთრი შემცირება სამაგო კრედიტების, რომ მე ძალიან კარგად ვიცნო დღეს თქვენი სამცირე ბიზნესისთვის ძალიან ბევრი სამაგო განაკვეთი არის სრულიად არამოგებია. სოფლიო ბანკის მონაცემებით დიდ ბრიტანეთში კრედიტის წლიური ინტერესი საშუალოდ 0.5%-ში ადგენს. ამერიკის შეერთებულ შტატებში 3.6, ჰონგ-კონგში 5. საქართველოში კი ეს 24.2%-ია. ჩვენზე ძვირად კრედიტებს მხოლოდ მსოფლიოს 7 ქვეყანაში გასცემენ. კრედიტების სიძვირით საქართველო მეზობელ ქვეყნებს შორისაც ლიდერია. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ ამ სფეროში კვლევა ახლახან გამოაქვეყნა. საშუალოდ 10%-ად იღებენ დეპოზიტებს და საშუალოდ 24%-ად გასცემენ სესხებს, 25%-ად დაახლოებით. ანუ იაფად იღებენ მოსახლეობისგან ფულს და ისევ მოსახლეობაზე, ბიზნესებზე, სხვადასხვა ეკონომიკურ სუბიექტებზე გასცემენ 2.5-ჯერ უფრო ძვირად. პირველი ფაქტორი ეს არის პასივების ღირებულება, პირდაპირ ამბობ. ანუ რა ჯდება რესურსი, რომელსაც ჩვენ ბანკები ესე ვთქვათ იზიდავენ. მეორე ეს არის კონკრეტულად გადახდის უნარიანობის მაჩვენებელი, იგივე საკრედიტო რეიტინგები. საქართველოში ოფიციალურად 19 ბანკი მოქმედებს და ეს პატარა ქვეყნისთვის საკმაოდ დიდი რიცხვია, თუმცა რეალურად დეპოზიტების 75%-ს სამი ბანკი, საქართველოს ბანკი, ტიბისი და ლიბერტი აკონტროლებენ. სწორედ კონკურენციის სიმცირე სახელდება კრედიტების სიძვირის მთავარ მიზეზად. უცხოეთის მთავარი ამბები: ბაშარ ასადის რეჟიმზე დასავლეთის ქვეყნების ზეწოლა გრძელდება. საერთაშორისო საზოგადოებამ სოფელ ჰულაში მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი მკვლელობა ერთხმად დაგმო. გაეროს უშიშრობის საბჭო სირიის ხელისუფლებას სამხედრო ძალადობის დაუყოვნებლივ შეწყვეტისკენ მოუწოდებს. ვითარების ადგილზე გასასვლელად სირიაში გაეროს სპეციალური წარმომადგენელი კოფი ანანი იმყოფება. კოფი ანანი დამასკოში გაეროსა და არაბთა ლიგის მშვიდობის დესპანის ეგიდით ჩავიდა. ვიზიტის მიზანი ძალადობის შესაჩერებლად გაეროს სამშვიდობო გეგმის ამოქმედებაა. სირიის ხელისუფლებამ კრიზისის მშვიდობიანი გზით მოსაგვარებლად ქმედითი ნაბიჯი უნდა გადადგას. ეს მოწოდება ეხება ყველას, ვისაც იარაღი უკავია ხელში. აუცილებელია შესრულდეს გაეროს 6-პუნქტიანი სამშვიდობო გეგმა. ჰულაში მშვიდობიანი მოსახლეობის ამოხოცვაზე მსჯელობდნენ გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებო სხდომაზე. არსებობს იმის მტკიცებულება, რომ ჰულაში მძიმე არტილერიის გამოყენება მოხდა. მიმდებარე ტერიტორიაზე ტანკების კვალიც კი შეიმჩნევა. ყველა ფაქტი მიუთითებს, რომ ამ მასობრივი ხოსის უკან ხელისუფლება დგას. გაეროს დამკვირვებლებმა საკუთარი თვალით ნახეს ჰულაში მოკლული 108 ადამიანის ცხედარი, რომელთა შორის 59 ბავშვია. ასეთი დანაშაულებით ბაშარ ალ-ასადის რეჟიმი ქვეყანას საშინელებისა და ქაოსისკენ მიაქანებს, რაც მთელი რეგიონის სტაბილურობას საფრთხეს უქმნის.
სირიის საკითხი იყო მოსკოვში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ბრიტანელ კოლეგასთან შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა. უილიამ ჰეიგისგან განსხვავებით, სერგეი ლავროვი სირიაში სამხედრო ძალადობაზე ნაწილობრივ პასუხისმგებლობას სირიელ ამბოხებულებსაც აკისრებს. ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს სირიის ხელისუფლების სათავეში ვინ არის ან ქვეყანაში რა რეჟიმია. პირველ რიგში მთავარია შეწყდეს ნებისმიერი ძალადობა და მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობა. ასევე მნიშვნელოვანია პოლიტიკური დიალოგის მხარდაჭერა, რომლის ფარგლებშიც სირიელები თავიანთი ქვეყნის ბედს თავადვე გადაწყვეტენ. დანაშაულის ჩადენა და შემდეგ სხვებისთვის გადაბრალება ასადის რეჟიმისთვის დამახასიათებელია. ამიტომაც ყოველთვის ყურადღებით უნდა ვიყოთ, რადგან რთულია ცალკეულ ინციდენტში იმის გარკვევა, თუ რა მოხდა. საერთაშორისო საზოგადოების მშვიდობისკენ მოწოდების მიუხედავად, სირიაში ორმხრივი შეიარაღებული ბრძოლა ამ დრომდე არ წყდება. გაეროს მონაცემებით 2011 წლის მარტში ქვეყანაში დაწყებულ სამოქალაქო დაპირისპირებას დღემდე 10,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. მაურიანი დაკითხვა მერდოკის საქმეზე. ლევენსონის საგამოძიებო საბჭოს ხდომაზე დაბარებული დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის მძიმე შეკითხვებისთვის პასუხისგაცემა მოუწია. კომისია დაინტერესდა ბლერისა და მერდოკის ურთიერთობით, მათ შორის ნათელ მირონობის კავშირით. ხდომაზე მოულოდნელად შეჭრილმა პირმა კი ტონი ბლერს ერაყის ომი გაუხსენა და კრიმინალი უწოდა. ლევენსონის ეთიკის საბჭოს ხდომა სკანდალით დაიწყო. დიდი ბრიტანეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრის ტონი ბლერის დაკითხვის დროს დარბაზში კინორეჟისორი დევიდ ვაკელინი შეიჭრა და ბლერს მძიმე ბრალდება წაუხდენა. ეს ადამიანი ომის დამნაშავეა და უნდა დაიჭიროთ. ერაყის დაპყრობიდან სამთოში მორგანმა მას ფული გადაუხადა. ამ ადამიანმა ერაყის ბანკი ხელში ჩაიგდო. მორგანი მას ყოველწლიურად 6 მილიონ დოლარს უხდის. რეჟისორის ხდომათა დარბაზშივე დააპატიმრეს. ლევენსონის ლორდმა კი ინციდენტის გამო ბლერს ბოდიში მოუხადა. ამ ადამიანმა როგორ მოახერხა აქ შემოსვლა? დაცვა დერეფანში უნდა ყოფილიყო. ამ ინციდენტთან დაკავშირებით დაუყოვნებლივ დავიწყებ გამოძიებას. ერაყის ომთან დაკავშირებით გადაღებულ დოკუმენტურ ფილმში ვაკელილმა ბრიტანეთის მთავრობა არაბული ნავთობის უკანონო მოპოვებაში დაადანაშაულა. ბრალდებას ტონი ბლერმა დარბაზშივე უპასუხა. რასაც ეს ადამიანი ამბობს ერაყის ომსა და მორგანთან დაკავშირებით, აბსოლუტური სიცრუეა. არასდროს მქონია დისკუსია ამ თემაზე მორგანთან. მას არანაირი კავშირი არ აქვს ერაყის ომთან. ინციდენტის ამოწურვის შემდეგ პროცესი განახლდა. კომისია დაინტერესდა, თუ რატომ არ შეეცადა მედიასთან დაკავშირებით რეფორმების გატარებას ტონი ბლერი. კონფრონტაციაზე რომ არ წავსულიყავი, სტრატეგიული გადაწყვეტილება მივიღე. ასეთ ნაბიჯზე არ წავედი არა იმიტომ, რომ პრესის მეშინოდა, არამედ იმის გამო, რომ ამ ნაბიჯს შეიძლება მთავრობის პრიორიტეტებიდან ყურადღების სხვა თემაზე გადატანა მოყოლოდა. ბლერმა დაადასტურა, რომ ის მერდოკის ერთ-ერთი შვილის ნათლია. თუმცა მისივე განმარტებით, პრემიერ-მინისტრის თანამდებობის დატოვების შემდეგ მედია მაგრანთან ურთიერთობა შეეცვალა. ბლერი 2007 წელს გადადგა. მერდოკთან დაკავშირებით კი სკანდალი ერთი წლის წინ დაიწყო. ქართველ პოეტ სოსო ნადირაძეს გადაუდებელი ოპერაცია ესაჭიროება, თუმცა ამის სახსრები მწერალს არ აქვს. მის დასახმარებლად ჩატარდა საქველმოქმედო აქცია, თუმცა საოპერაციო დამატებით 10,000 ლარი ასაჭირო. პოეტი თავის გადასარჩენად წიგნის გამოცემას გეგმავს, ხოლო სრული ტირაჟით გაყიდვის შემთხვევაში შეძლებს გულიშუნტირების თანხის შეგროვებას. ხაკისფერი ჩადრის ავტორი სოსო ნადირაძე ახალი წიგნის გამოცემას გეგმავს. რომანმა „ქვილდაფქვილ სიარული“ ამერიკელებში დიდი გამოხმაურება გამოიწვია და შემდეგ ითარგმნა კიდეც. დღეს კი ავტორი მის გამოცემას მხოლოდ ერთი მიზნით აპირებს: თავისი ოპერაციისთვის თანხის შესაგროვებლად. წყალწაღებული ხავს ეჭიდებოდაო. არ ვიცი რა გამოვა ეხლა, მაგრამ რახან ეს 2000 აღარ ყოფნის. ამ ოპერაციას გადავწყვიტე, რომ სასტრაფოდ გამოვცე ეს რომანი, დავადო 10 ლარი, 1000 ტირაჟი. იქნებ ვინ უცებ გავყიდოთ, თუმცა ესეც შეიძლება ფანტასტიკის სფეროა. 90-იანი წლებიდან სოსო ნადირაძეს ლექსების როა კრებული და ერთი რომანი აქვს გამოცემული. მის გახმაურებულ რომანს ხაკისფერ ჩადრს მწერლები უნიკალურად მიიჩნევენ. მისი ხაკისფერი ჩადრი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თხზულება, რაც ბოლო წლებში შეიქმნა. და ნაკლებად არის დაფასებული. ჩვენი მხრივ, ჩვენი ჟურნალი, ჩვენი მწერლობა ცდილობს, რომ ყველანაირად ამოუდგეს მხარში, არამატო მისი თხზულებანი ბეჭდოს, არამედ მასზეც ბეჭდოს. ჩემმა მეგობარმა მისი ლექსები გამომიგზავნა ამერიკაში. მიუტანე ქართულ-რუსული გაზეთი გამოდის ნიუ-იორკში, დავითის ფარი. გაზეთის რედაქტორმა მთელი გვერდი მიუძღვნა სოსოს ლექსებს. ქარგაუხტერი ციხეების ავტორი ახალ ლექსებს Facebook-ის გვერდზე აქვეყნებს. კრებულების გამოცემის სახსრები არ აქვს, თუმცა ამ ეტაპზე თავის გადასარჩენად წიგნის გამოცემა ერთადერთი იმედია.
ყველაზე მასშტაბური და მაღალბიუჯეტიანი წარმოდგენა ქართული თეატრის ისტორიაში რუსთაველის თეატრის სცენაზე ჩარლზ დიკენსის ოლივერ ტვისტის მიხედვით მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ სპექტაკლს დგამენ. ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრისა და რუსთაველის თეატრის ერთობლივ მიუზიკლს მაყურებელი ხვალი ხილავს. Репетиция генералურ რეპეტიციამდე ასე დაიწყო. მსახიობების სრულმზადყოფნაში არიან. ისინი ყველაზე საპასუხისმგებლო სპექტაკლის პრემიერისთვის ემზადებიან. ლონდონის მაცხოვრებლები ვართ და ვიღებთ მონაწილეობას ქუჩის სცენაში. ინგლისელი მწერლის ჩარლზ დიკენსის 200 წლის იუბილესთან დაკავშირებით ოლივერ ტვისტის მიხედვით რუსთაველის თეატრში ხვალ გრანდიოზული წარმოდგენა დაიქმნება. რუსთაველის თეატრის მსახიობებთან ერთად სპექტაკლში ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრი და გუნდიც მონაწილეობს. უცნაური და ახლებური გრძნობა არის ამ რეჟიმში და ამ ვითარებაში მუშაობა. უპოვართა სახლიდან გამოქცეული მოზარდის ფათერაკები ცავს ისტორიის ქართულ ვერსიას რეჟისორი დავით საყვარელიძე დგამს. პირველად ხდება, როდესაც ლეგალიზებული ვესტენდის სპექტაკლი ჩამოდის საქართველოში. მინდა რომ საქართველოში ბავშვებმა ყველამ ნახონ ეს სპექტაკლი, თუნდაც ერთხელ მაინც. წარმოდგენა ორმოქმედებიანი იქნება და მასში მონაწილეობას 100-ზე მეტი მსახიობი მიიღებს. ჩემი როლი არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მოსაგონარი ალბათ ორლივერისთვის, იმიტომ რომ გადაეყრება ბოროტ ქურც დამკვლელს, რომელიც გზაზეც უცაბედად გადაირბენს ოლივერი და ბოლოს დაიხსნიან ჩემგან, ასე თუ შეიძლება ითქვას, და მე კლავენ. ნენსისა და ოლივერის როლს საკონკურსო პროგრამაში გამარჯვებული ბავშვები შეასრულებენ. როცა გადავედი ათაულში სკოლაში მომაკითხეს და იცით როგორ გამიხარდა, რომ ხმას ვერ ვიღებდი. თული არ არის, მაგრამ თავის გვარი პასუხისმგებლობა. საპასუხისმგებლო სპექტაკლში ონავარი ბიჭის როლს შესანიშნავად ირგებენ. ქართული ოლივერი ხვალ რუსთაველის თეატრში საპრემიერო ჩვენებაზე ყველა თაობის მაყურებელს ელის. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით. გოგი, რა გაქვს დღეს მთავარი თემა და ვინ იქნებიან სტუმრები საღამშვიდობის? საღამშვიდობისა, ნათია, დავიწყებთ გუშინდელი აქციის განხილვით. ჩვენი სტუმარი იქნება ქართული ოცნების წარმომადგენელი ნოდარ ხადური. პრინციპში აქციასთან დაკავშირებით ყველაფერი გარკვეულია. მთავარი საკითხი დღეს იყო, რამდენი ადამიანი იყო გუშინ მისული დედაქალაქის მთავარ მოედანზე, მაგრამ ამასთან დაკავშირებით ნოდარ ხადურთან ჩვენ რა თქმა უნდა არ ვილაპარაკებთ. როგორც მოგესალმებით, ხადური არის ეკონომისტი, შესაბამისად ჩვენთვის ბევრად უფრო საინტერესო არის იმ რამდენიმე გზავნილის გარჩევა, რომელიც გუშინ კოალიციის ლიდერმა გააკეთა. კერძოდ საუბარი ეხება თქვათ საყოველთაო დაზღვევას, სოფლის მეურნეობის დაფინანსების საკითხებს, განათლების ხელმისაწვდომობას და ასე შემდეგ, ანუ პრობლემებს, რომლებიც უფრო მეტად ეკონომიკას უკავშირდება ვიდრე პოლიტიკას. საარჩევნო პერიოდის განხილვას განვაგრძობთ უკვე შემდეგ ბლოკში პოლიტოლოგ ხათუნა ლაგაზიძესთან. მოგეხსენებათ, რომ დღეს თანამდებობიდან გაათავისუფლეს გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი და ქალბატონი მაია მიმინოშვილი თავის გათავისუფლებას გარკვეულწილად მისი შვილის და ძმის პოლიტიკურ აქტიურობას მიაწერს და უკვე გამოშვების ბოლო ბლოკში ვისაუბრებთ მოულოდნელ განცხადებაზე, რომელიც დღეს სერბეთის პრეზიდენტმა გააკეთა. შეგახსენებთ, რომ სერბეთის პრეზიდენტმა არ გამორიცხა, რომ მისი ქვეყანა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას აღიარებს. მადლობა და წარმატებები ახალკაცის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათი ალაზაშვილთან ერთად, მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.